საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრ არტურ რასიზადეს შეხვდა. გაფართოებულ ფორმატში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების საკითხები განიხილეს. გიორგი მარგველაშვილმა და არტურ რასიზადემ აღმოსავლეთ-დასავლეთ ენერგეტიკული დერეფნის შესახებ ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ 20 წლის წინ ბაქოს სუფსის დერეფნის მშენებლობის შესახებ აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის დადებულმა შეთანხმებამ ხელი შეუწყო ორივე ქვეყნის განვითარებას. Михаил Гейдарович, пожалуйста, передайте. Значит, значит.